გადავიდეთ სხვა მნიშვნელოვან თემებზე. ჩვენ არაერთი ფაქტით მოგვიყოლია იმ მრავალი სქემის შესახებ, რითიც ქართულმა უცნებამ შეძლო და მესამე ვადით ხელისუფლებაში ყოფნისთვის საჭირო ხმები მოაგროვა. მუქარა მოსყიდვა დაშინება. საგანგებოდ ხმებზე დაგეშილი კოორდინატორები და სხვა მრავალი. ამჯერად ბოლნისის მუნიციპალიტეტზე მოგიყვებით. კერძოდ, კაზრეთის ოქროს მომპოვებელთა საბადოზე და მასში დასაქმებულების შესახებ. დაბა კაზრეთისა და კიდევ რამდენიმე სოფლის სრული მოსახლეობა ფინანსურად მიბმულია სწორედ ოქროს მომპოვებელთა ბიზნესთან. მოსახლეობის უმეტესობა სწორედ იქაა დასაქმებული. ინფორმირებული წყარო ბოლნისიდან, კაცრად დაცული იდენტიფიცირების პირობით გვიყვება. რა გზებით მოაგროვა ხმები ოცნებამ კაზრეთში და რა დაუჯდა თანამშრომლების ყიდვა RMG Gold-ს. სქემის მიხედვით დასაქმებული ვალდებული იყო მის ოჯახის წევრებსაც 41 შემოეხაზოთ. რესპონდენტის ხმა შეცვლილია, ვერ ნახავთ მის ვიზუალსაც. როგორც წესი, საზოგადოებისთვის ასეთი ფორმატით ინტერვიუ შედარებით ნაკლები სანდოობით სარგებლობს. თუმცა ამ შემთხვევაში ამ მამაკაცს უკან ძალიან დიდი საფრთხე უდგას და ეს რეალურია. თუ ის ღიად ისაუბრებს, თავს შარში ჩაიგდებს. ამ საფრთხეს ამყარებს რეპორტაჟში განვითარებული მოვლენები. RMG Gold-ის დავალებით ჩაბაც ფორმულა ჟურნალისტებს კაზრეთში, მთელი დღის განმავლობაში რამდენიმე მანქანით საეჭო პირები დასდევდნენ. იმპაქტო სულთან აპელირებულმა RMG-ს თანამშრომლების დახმარებით საარჩევნო ხმები ოცნების სასარგებლოდ მართლაც იყიდა, ან დაშინებით მოიპოვა. ამ ინტერვიუს გარდა კიდევ არაერთი ჩვენთვის სანდო წყარო ამყარებს. კიდევ ერთი საეჭო დამთხვევა. ბოლნისის მუნიციპალიტეტში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა გოგი მეშველიანმა პირწმინდად მხოლოდ რამდენიმე საარჩევნო უბანი მოიგო. არ გაგიკვირდებათ, თუ გეტყვით, რომ იქ, სადაც ოქროს მომპოვებელი ოფშორებში რეგისტრირებული კომპანიებია და მადანს მოიპოვებენ. ასეთი რამდენიმე უბანია მთელი რეგიონის მასშტაბით და ქართულმა უცნებამ მხოლოდ და მხოლოდ იქ მიიღო 72%-ზე მეტი. დანარჩენ უბნებზე ხმები მათსა და ოპოზიციას შორის თანაბრად გაიყო, ან გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს უფრო მეტი ხმა მისცა ამომრჩევლობას. ოჯახის შემადგენლობაზე პასუხს აგებდა. იყო გამოძახებაც და დაკონკრეტებაც, თუ რამდენია ოჯახის შემადგენლობაში და მერე უბნის უფროსი თუ სამხროს უფროსი აჯამებდა სიებს, რომ რამდენი ეყოლებოდა დაუშვათ მხარდამჭერი, ასეთი წინასწარი ის იყო სიების შედგენილიც. გაფრთხილებები იყო თავისთავად, რა თქმა უნდა, ყველას პერსონალურად აბსოლუტურად ყველა იყო გაფრთხილებული. RMG-ს მიერ წინასაარჩევნო მზადებაზე ფორმულას უყვება წყარო ბოლნისის რაიონიდან, რომლისთვისაც კარგად არის ცნობილი ოქროს მომპოვებელი კომპანიის შიდა სამზარეულო. მისი თქმით, კომპანიაში ჩამოყალიბებული იყო არჩევნების გაყალბების სისტემა, რომლის მიხედვითაც საამქროს სამსახურის თუ უბნის უფროსი პასუხისმგებელი იყო თავისი თანამშრომლების პოლიტიკურ არჩევანზე ზემდგომთან, ზემდგომი კი თავის ხელმძღვანელთან. არჩევანი არ ქონია თამამშევლებს გარდა ერთისა, რომ ქართული ოცნებისათვის უნდა დაეჭირათ მხარი. ეს განპირობებული იყო იმით, რომ თანამშრომლებს ჰქონდათ შიში, რომ თუ სხვა პარტიის მხარდამჭერი იქნებოდა, რომელიმე სამსახურს დაკარგავდა. ფაქტებიც არსებობდა სამსახურიდან გათავისუფლების. Rich Metal Group-ის, იგივე RMG-ს კუთვნილ ორ კომპანიაში, RMG Gold-სა და RMG Copper-ში, რეგიონში მცხოვრები 3000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. კაზრეთში და მიმდებარე სოფელ ბალიჩში მცხოვრებ ოჯახებში მინიმუმ ერთი ადამიანი მუშაობს ოქროს მომპოვებელ კომპანიაში. წყაროს ინფორმაციით, წინასაარჩევნოდ კომპანიამ კიდევ ერთი მეთოდი გამოიყენა. ქართული ოცნებისთვის ერთგულების უზრუნველ საყოფად თანამშრომლებს 140%-იანი ფულადი პრემია ჩაურიცხა. მაშინ როდესაც ყოველ კვარტალური ბონუსი, როგორც წესი, გაცილებით ნაკლები იყო და არასდროს აღემატებოდა 30%-ს. მიიღეს, ესე იგი, წინა დღეებში ამ მრჩევლებმა, ესე იგი, კომპანიამ დაურიცხა პრემიის სახით ხელფასი 140%. ეს თავისთავად ამან მიუხმედა, რა თქმა უნდა. ამ ინტერვიუს შემდეგ გადავწყვიტეთ ჩავსულიყავით კაზრეთში და ადგილობრივებისთვის გვეკითხა, ჰქონდათ თუ არა 2020 წლის ოქტომბერში არჩევანის თავისუფლად გაკეთების შესაძლებლობა. გითხრეს, რომ არჩევნების დროს იყო დიდი ზეწოლაო ამ მრჩეველზეო. იყო? რავი, რა გითხრა, მე აქ არა ვარ, კენ საქარვიყრი კაზრეთში სუფლად ვარ. არჩევნებზე ზეწოლა იყო კაზრეთში? არ ყოფილა თუ არის? აქ არა ვარ, აქ არა ვარ. თქვენ კაზრეთში ცხოვრობთ? არა, საქაური არ ვარ. არაქაური არ ხართ? არა. ა, არავინ არ ცხოვრობს კაზრეთში, ვინც კაზრეთში დადის.
თუ ვინმე თქვა, რომ კაზრეთელია და გადაწყვიტა საკუთარი აზრის გამოთქვა, ამის გაკეთებას არ აცლიან. კაზრეთში არჩევნებზე დიდი ზეწოლა იყო მოსახლეობაზეო. ძალიან დიდი. რა იყო, ბიჭო? ნი ზეწოლა. არ იყო? ხო. მაი. ვინ რა გითხრეთ? მარი. ვინ რა გითხრა, ან თადი იმას მეტი ხმა, ან ის გააკეთე ან ის გააკეთე? როგორ მიწას? ვინ გითხრა? ხათი რა თქიდე? ვაი და წილებს რა ხე? ხათი როგორ შეიძლება? არა, მეტო. არის ხო არანაირი ზეწოლა? არა, ვინ როგორ გეკადრებოთ? ვინ ახლა ჩაიდანო? ჩვენ ვართ ტელეკომპანია ფორმულა და თქვენ? გვინდა გითხოთ რაღაცა ზეწოლა იყო კაზრეთში არჩევნებზე და აი ვერ ყოფილა ვინ გითხრა? აი ესე გითხრეს. არა, ვერა ჩვენ ეს რაღაც გამოყურები ხდებოდა. ეს შავი მანქანა ცენტრში იქამდე იმყოფებოდა, სანამ ფორმულას გადამღები ჯგუფი ადგილობრივებთან გასაუბრებას ცდილობდა. პერიოდულად ადგილს იცვლიდა. მას შემდეგ, რაც ამ ადგილიდან მოშორებით დაბა კაზრეთის შესასვლელში გადავედით, მალევე გამოჩნდა შავი BMW-ც, რომელსაც შეუერთდა კიდევ ერთი მანქანა. კაზრეთში ჩვენმა გამოჩენამ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. აი, დაგვერდით 1, 2, 3, 4 მანქანა. წეღან მეხუთეც იყო, მაგრამ წავიდა. განსაკუთრებით აქტიური იყო აი ეს შავი BMW, რომელიც ჯერ ცენტრში გააკონტროლებდა, რას ვიღებდით, მერე აქაც გამოყვა. უკაცრავად. შეიძლება რომ გითხოთ? რა უნდა გითხოთ? რა უნდა გითხოთ და რატო დაგყვებით? ჩვენ დაგყვებით? ხო. ჩვენ დაგყვებად ველოდებით გითხოთ რა ზოგადად. ხალხელოდებით იქ ვიყავით, მოხვედით. ხო, აქ ველოდებით. აქ დამოვედით, აქ დამოხვედით რა. ჩვენ თარა გვაქვს დასაყოლია. სამჯერადზე მიდივარ და ველოდებით მომივიდეთ წავით. ამ ავტოპარკიდან ორი მანქანა დმანისისკენ მიმავალ გზაზე იქამდე მოყვებოდა, სანამ კაზრეთს და მის გარშემო განლაგებულ RMG-ს კუთვნილ სხვადასხვა საბადოებს გავწდებოდით. დმანისში კი ლელა მიქიანი, რომელიც მაშავერას საუბნოს საარჩევნო კომისიის წევრი იყო, ვიყვება, როგორ აკონტროლებდნენ კომპანიის წარმომადგენლები, რომ თანამშრომლებს ნამდვილად ქართული ოცნებისთვის მიეცათ ხმა. მაშავერის უბანზე ხო ნუ ყველანი RMG-ს თანამშრომლები იყვნენ წარმომადგენლები კომისიის წევრებად და ამასთან ერთად თვითონ RMG-ს ეშელონი გოლის წარმომადგენლები დადიოდნენ ესე უბან-უბან დმანისის ოლქის მასშტაბით. ხმის ფარულობის დარღვას თავიდანვე შეთანხმებულები იყვნენ როგორც ჩვენ სამომრჩეველთან, იმიტომ რომ იდგნენ კაბინას, ცდილობდნენ რომ მდგარიყვნენ კაბინასთან ახლოს და ნებისმიერი ამომრჩეველი ცდილობდა რომ გაშლილი ბიულეტინი გამოეტანა კაბინიდან. დარღვევები იყო უბნის გარეთაც. ბევრი რეგიონისთვის დამახასიათებელ საარჩევნო სუფრას თან ერთვოდა მანქანაში მყოფი RMG-ს თანამშრომელი, რომელიც ლელა მიქიანის თქმით აკონტროლებდა ვინ გამოცხადდა არჩევნებზე და ვინ არა. ნამდვილად ვიცი რომ RMG-ს თანამშრომელია, სიაში აწარმოებდა რაღაცა ჩანაწერებს და რომ გავედი და ვიდეო გადავიღებ, დავხედე და ფაქტიურად აბსოლუტურად იდენტური სია ქონდა სამაგიდო სიისა. სოფელ მაშავერაში მოსახლეობის უდიდესი ნაწილი RMG-შია დასაქმებული. მაშავერელია კომპანიის წარმოების დირექტორი კობა მენაბდიშვილი. მისი ძმა დავით მენაბდიშვილი დმანისის ოლქში ქართული ოცნების ლიდერია. თავად კობა მენაბდიშვილმა ოფიციალური მონაცემებით ქართულ ოცნებას და პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატს ჯამში 115000 ლარი შეზძინა. სააქციო საზოგადოება RMG კოპერის და შპს RMG გოლდის აღმასრულებელმა დირექტორმა თორნიკე ლიპარტიამ კი 110000 გაიღო. RMG გოლდის 96%-იანი წილის მფლობელის შპს მაინინგ ინვესტმენტსის სამეთვალყურეო საბჭოს წევრმა კახაბერ მჭედლიშვილმა კი 2018 და 2020 წლებში სალომე ზურაბიშვილს და ქართულ ოცნებას 115000 შესწირა. კომპანიების სხვა მაღალი თანამდებობის პირები რუსეთის მოქალაქეები არიან. თავად RMG ჯგუფის კომპანიების კვალიკი ოფშორში იკარგება და არაფორმალურ მართველად ბიძინა ივანიშვილი სახელდება. ეს არის ბიძინა ივანიშვილის საცეცები, უხილავი ხელი, რომელიც სადაც შეუძლია ან საქმეს ურევს, ან ფინანსური ბერკეტის გამოყენებით ცდილობს ყველა და ყველაფერი იყიდოს ბინძური მეთოდებით. პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, ამ რეგიონში არჩევნები არ ჩატარებულა. ეს არის ჩვეულებრივი პრაქტიკა ავტორიტარულ ქვეყანაში, როგორ მოქმედებს ხოლმე არადემოკრატიული პრინციპებით ხელმძღვანელი მართველი და მთავრობა. პირდაპირ ავალდებულებენ მუქარის სანაცვლოდ, იმასთან დაკავშირებით, რომ აი თუ ასე არ მოიქცევი, შეიძლება სამსახური დაკარგო და მოსყიდვით, თუ ასე მოიქცევი, თქვათ რაღაც ფულს მოგცემ დამატებით და მე ამას აკონტროლებენ ჩვეულებრივად. ეს არის ყველაზე ცუდი ტრადიცია ავტორიტარული ქვეყნების, რომელიც შემოიტანა ივანიშვილმა.
არჩევნების გაყალბების RMG-სეული სქემის შესახებ კომპანიას ვკითხეთ. სატელევიზიო განმარტებაზე უარი თქვეს. წერილობით კი გვიპასუხეს, რომ თანამშრომლებმა დამსახურებული ბონუსი მიიღეს. ჩვენი კომპანიის თანამშრომლებისთვის წინასაარჩევნო და 40% პრემიის ჩარიცხვის შესახებ ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს. ჩვენს კომპანიებში მოქმედებს კვარტლური ბონუსის სისტემა. კვარტლური ბონუსის გაცემა და მისი ოდენობა დამოკიდებულია კომპანიის ფინანსურ შედეგებზე, კონკრეტული კვარტლის ჭრილში. 2020 წელს გაცემული ყველა კვარტლური ბონუსი იყო დაახლოებით თანაბარი ოდენობის და მისი გაცემა არ იყო დამოკიდებული არც არჩევნებთან და არც სხვა რაიმე გარე ფაქტორთან. ვთვლით, რომ თქვენს მიერ დასმული სხვა კითხვები ყოველგვარ საფუძველს არის მოკლებული. ამიტომ ამ თემაზე დამატებით კომენტარს ვერ გავაკეთებთ. რა მოხდა გასული წლის არჩევნებზე კაზრეთში? იყიდეს თუ არა ამ მომრჩეველთა ხმები? ამაზე შედეგები მიუთითებს. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ხელისუფლებამ კაზრეთის, სოფელ ბალიჭისა და მაშავერას უბნებზე მთელი საქართველოსგან განსხვავებით უპრეცედენტოდ მაღალი 72-75%-იანი მხარდაჭერა მიიღო.